Zugdici არჩევნების totalurat, ca albe bișe zahe, bosahle, bațala parak, da cartul jos nebis zugdi dis opis, polut rebis ganme lubași ate, lubit mokala kemi martarom lebis არჩევნების dresdat, ina perioci, da pixele buli dar goi bișe zahe, proibi enda parte, ișe sa bamiste departament, gamut zi bis tuisaci ro informația sa zudien. Ertetic albatoni metri ar su, oi barom არჩევნების ina dres zugdici, cartul jos nebis mom hreoja heb secret, ode buli zonde rebi, kudi sa agentebi, da samo calco pormași chats buli polisi istanam șom lebis salsi șe uvarden, da mat hutinom rișe muhazua mostoves. Emisii informații, იყო ადამიანთა გატასების ფაქტების დაშინების მიზნით ზუგდიდის მოსახლეობა ყველა ამ ფაქტის გამოძიებას და მოძალადების დასჯას მოითხოვს. Უვარდებოდნენ ოჯახებში, აშინებდნენ, თუკი არჩევნების დღეს არ მიიღებდნენ არჩევნებში მონაწილეობას და კონკრეტულად არ შემოხაზავდნენ ხუთიანს არჩევნების მოგების შემთხვევაში ძალიან დიდი ტანჯვა ელოდა მაგათ ოჯახს და პატიმრებდნენ, დაუპატიმრებდნენ შვილებს და ასე შემდეგ. Საოცარი ის არის, რომ პირდაპირ იმ ოჯახებში მიდიოდნენ, თითქოს მათ უკვე წინასწარ იცოდნენ, ვინ იყო ქართული ოცნების მხარდამჭერი.